კორტანეთში მცხოვრები ელისო შაყულაშვილი შვიდსულიანი ოჯახისთვის პირველადი მოხმარების პროდუქტს თითქმის ყოველდღიურად ყიდულობს. ამ სოფელში ეს პატარა მაღაზია ერთადერთია. შესაბამისად, აქ მცხოვრებლებს თუ რამის შეძენა სურთ, ამ მაღაზიით სარგებლობენ. ქვეყანაში შექმნილი მდგომარეობიდან გამომდინარე საზოგადოებრივი ტრანსპორტი მუნიციპალიტეტში არ მოძრაობს და მოსახლეობას, ვისაც მანქანა ჰყავს, ქალაქში საკუთარი ავტომობილით გადაადგილდება. ვისაც პატარა მანქანები ყავთ, ზოგი შვილის მეგობარია, ზოგი ნათესავია ისა და ქირაობთ ხოლმე. Არავინ არ გაგიჩერებს. 20 მეტი ხوار შეიძლება უკან ჩაჯდე. Არა, ვინ გაგიჩერებს? Ასეთი პანდემია. ოჯახია ძალიან ბევრი რამე ახლა შესაძენიაო. ზოგს ისეთი მაღაზია გჭირდება სასურსათო, რომელიც აქ ჩვენ მაღაზიაში არ არის, მაგალითად ხორცეული და ეგეთი რაღაცები. გვიწევს როგორ არა. ახლა შეზღუდები, რა თქმა უნდა, დისკომფორტს გვიქმნის, მაგრამ სხვა გამოსავალი არ არის. სოფლის ერთადერთ პატარა მაღაზიაში გვეუბნებიან, რომ გასაყიდად შემოაქვთ ის, რაზეც ძირითადი მოთხოვნაა. მარაგის ამოწურვის შემთხვევაში კი წინასწარ ცდილობენ პროდუქტის დამატებას. პური ყოველდღე. მაკარონი, ვერმიშელი, შაქარი, საპონი, სემიჩკა, პეჩენია, კონფეტები, რაღაც ეგეთი რაღაცები, რა, მალაკო და რაც აუცილებელია სოფელში. სასურსათო მაღაზიის გარდა სოფელში არც აფთიაქი და არც ექიმია. ადგილობრივებს სამედიცინო მომსახურების მისაღებად სიარული სოფელ უწევთ. პრობლემა აქვთ გადაადგილებაზე. ხანდახან ქალაქამდე 10 კილომეტრის გავლა უწევთ ფეხით. მოსახლეობა სოფელში ჩასარიცხი აპარატის განთავსებას და მეტ პერსონალის გამოყოფას ითხოვს. გუშინა ტელევიზია უნდა გათიშულიყო და მთელ სოფელში დავბოდი, რომ ვიღაცა წასულიყო და ჩაერიცხა. წავიდნენ აქედან ფეხითა, კი როგორ არა, იმ ბანკებში ვისაც ჰქონდა ჩასარიცხი, რომ წავიდეთ ახლა ექიმთანა, უნდა ავიდეთ ყვიბიში. ყვიბისიდან უნდა წავიდეთ მერე იმან მიმართვა უნდა მოგწეს და უნდა წავიდეთ სავანტყოფოში. აი ეს გვიჭირ ძალიანა, ჯერ იქ გადადი. მერე იქიდან ტრასიდან წადის, დაგვიძინონ ერთი. სამანტყოფოში ხო შეიძლება რომ ერთი ექიმი დაგვიჯინონ იქა რომ არ დაგვჭირდეს ასე წანწალი. პანდემიის პირობებში უფროსებთან ერთად გარკვეული შეზღუდვები დაუწესდათ პატარებსაც. ბავშვებს გარეთ გასვლა შეზღუდული გრაფიკით აქვთ და თუ გამოდიან ძირითადად ველოსიპედით სეირნობენ ან სკვერში ერთობიან. გვეუბნებიან ხოლმე რომ არ წახვიდეო დარჩის სახლშიო, რამდენი ვირუსები არისო, დავდივარ ხოლმე ველოსიპედით. ზოგჯერ სტადიონზეც გადავდივარ ხოლმე და აქ სკოლის ეზოშიც ერთობი ხოლმე. კორტანეთი, რომელიც ცენტრიდან 10 კილომეტრის დაშორებით მდებარეობს, ერთადერთი სოფელი არ არის, რომელიც საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოძრაობის შეწყვეტამ ქალაქს დროებით ჩამოაშორა და თემში ჩაკედა. მუნიციპალიტეტის დაქვემდებარებაში 10 ავტობუსი და 1 სამარშრუტო ტაქსია, რომელიც ამჟამად საკარანტინო სივრცეებიდან პაციენტების გადაყვანას უზრუნველყოფენ. ეს მძღოლები ყოველთვიურ ხელფას ჩვეულებრივად იღებენ. ამ პირობებში მგზავრების და შემოსავლის წყაროს გარეშე დარჩნენ კერძო სამარშრუტო ტაქსების მძღოლები. Thank you.